მოგესალმებით, დღეს გაგიზიარებთ ტრიფლექსის წმენდის ვიდეო ინსტრუქციას. წმენდისთვის ფილტრი დავატრიალოთ საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით. ფილტრის კოლბიდან ამოსაღებად დაატრიალეთ იგი საათის ისრის მიმართულებით. დასაშვებია მისი წმენდა მხოლოდ მშრალი წესით. ეხლა შეგვიძლია მოვხსნათ კოლბის დანარჩენი ნაწილი, დავცალოთ იგი მტვრისგან. დავშალოთ ორ ნაწილად და დავასუფთავოთ სველი წესით. აუცილებელია, რომ კოლბა ბოლომდე მშრალი იყოს, ვიდრე დააბრუნებთ მტვერსასრუტზე. მტვერსასრუტის ცხვირის დაშლაც ადვილია, მისთვის უნდა გავხსნათ სპეციალური ღილაკი და გამოვაძვრინოთ თავაკიდან სპეციალური ჩოთქი. ჩოთქის დასუფთავება შესაძლებელია როგორც მშრალი, ისე სველი წესით. ტრიფლექსის ბოლომდე აწყობის შემდგომ შეგიძლიათ გააგრძელოთ მისი გამოყენება.